Iranis delegacijis წარმომადგენლებს იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორის შეხვდა მხარეებმა კულტურული ურთიერთობების გაღრმავებასა და მომავალში განსახორციელებელ ერთობლივ პროექტებზე ისაუბრეს. Ასევე სამხარეო ადმინისტრაციაში იმერეთის გუბერნატორის ინიციატივით ქუთაისსა და ირანის ერთ-ერთ ქალაქს თავრის შორის დამეგობრების საკითხიც განიხილეს. ქუთაისში ირანის ისლამური რესპუბლიკის საელჩოს კულტურის ატაშესა და ირანელი თანამედროვე მწერალი იბრაჰიმ ჰასანბეგის ვიზიტი მწერლის მოთხრობების კრებულის პრეზენტაციას უკავშირდება. ვისაუბრეთ კულტურულ ურთიერთობებზე. დღეს არის ერთ-ერთი ირანელი ცნობილი მწერლის იბრაჰიმ ჰასანბეგის წიგნის პრეზენტაცია ქუთაისის ბიბლიოთეკაში. შეხვედრა ქუთაისის უნივერსიტეტში, ასევე ხელმძღვანელობა მოეწოროს ქუთაისის და თავრის უნივერსიტეტების მომავალ თანამშრომლობას და ძალიან დიდი პერსპექტივაა ჩვენი კულტურის დაახლოების და უფრო განვითარების. ბენ ამეხოდა გუბერნატორთან შეხვედრის დროს დაიგეგმა ქუთაისისა და თავრიზის დამეგობრების თემა, რომელიც ჩამოიჭრა გუბერნატორის მიერ და უკვე კონკრეტულად გადაიდგა რომ მომავალ კვირაში ჩამოდის ორი წარმომადგენელი თავრიზის უნივერსიტეტიდან და ეს იქნება წინაპირობა იმისა, რომ გადაიდგას ამ დამეგობრების საკითხში კონკრეტული ნაბიჯები. برقراری روابط فرهنگی بیشتر بین شهر کوتاهیسی و یکی از شهرهای ایران باشیم که برای پیشنهاد شهر تبریز به عنوان خواهر